მითხარი, შენი ყველაზე საყვარელი ტიქტოკერი ვინ არის? აქამდე გამომიწერეთ. მე და ეს საყვარელი გოგო გამოგვიწერეთ. ჯერემი. არ მიკანახია, უნამუსო ვიყო. და რატოა შენი საყვარელი ტიქტოკერი? საყვარლები ხართ და თქვენი ძაღლი მიყვარს. აიმე, ჯერისაც ყველა უყვარხართ, იცი რა საყვარელია. ქექე, მოდი გავხსნათ ერთად ქექე. კარგად ვაწევით, კარგ. აი, ეგრე ძლიერი გოგოა. ვაიმე. Sorry. აი, აი, აი. აა, შენი ყველაზე საყვარელი ტიქტოკერი ვინ არის? არც ერთი. არც ერთი? არ უყურებ ტიქტოკს? კი, უყურებ, უბრალოდ არც ერთი არ არის. არც ერთი არ არის. YouTube-ი? არ ყავს მათ ვინმე საყვარელი იუთუბერი? არც YouTube-ში ამყავს, მაგრამ YouTube-ი უფრო მიყვარს ვიდრე TikTok-ი. რას უყურებ YouTube-ში? რა ვიცი რა, რაღაცებს თავხორმე და უყურებ. მულტფილმი? კი, მულტფილმს უყურებ. რა გიყვარს აბა მულტფილმში? რაპუნცელი მიყვარს. რა გრძელი თმები რო აქვს, ხო? ხო. აი მეც მაგიტა მიყვარს, გრძელი და ლამაზი თმები აქვს, ანათებს თან. ჩაყვარელი ხარ? კოშკი! რა საყვარელი კოშკია? არა მაგარია. არა რბილია. შეხედე, ეს მოუჭერ, მერე ამოიფუშება უცბად. ეს იცი ვინ არის? არა. არც მე არ ვიცი.